უბრალოდ გადაცემას ამ შაბათ კვირას და ჩვენ როგორც უკვე დაგკვირდით, ვაგრძელებთ ციკლს რეპრესირებულ ხელოვანებზე და ბევრს აღარ გავაგრძელებთ. შემოგვიერთდა ჩვენი სტუმარი, პოეტი ბატონი დავით მაღრაძე, რომელიც ბრწყლად მოგვყვება მის შემოქმედებაზე, მის ტრაგიკულ ბედზე ცხოვრების და დავიწყოთ კითხვით, რამ განაპირობა ის, როგორ ის იყო პაოლო, აი რა იყო ის, ეს იყო პარიზში წასვლა და იქიდან წამოღებული მაგალითად რაღაცა ის, რაც ნახა ეს ვოიაჟის დროს, თუ მასში იდო ეს ყველაფერი, რაც მე, აი ხო, მასში იდო ეს ყველაფერი, რაც რამაც მე ნახა რაღაცა ესეთი. მოგესალმებით, მიესალმებით. ფენომენალური мама. მაყურებელს. დიდი მადლობა, რომ მოგწანდით. მადლობა თქვენ, რომ პავლოს ეძღვნებათ დღევანდელი მის ხსოვნას, მის შემოქმედებას, დღევანდელი გადაცემის ეს მონაკვეთი და მადლობა მოწვევისთვის. როგორც აფრისტ კაცუნი მოვარდნილის ღვიდან ისეთი ვაში კაცური გაქროლება მინდა, ეს სტროფი არის მისი, როგორ თქვა, როგორც სავიზიტო ბარათი შეიძლება იყოს, როგორც ერთ სტროფში ჩატეული ბიოგრაფია ადამიანის სულიერ თავგადასავალი. შეიძლება სემიოლოგიის და სემიოტიკის მიხედვით ის ნიშანი იყოს ამ მეცნიერების და დისციპლინის, რომ აქედან იხსნებოდეს დიდი სივრცე. ეს ტროფი არის ძალიან მნიშვნელოვანი მის ცხოვრებას და გავს მის ცხოვრებას, მის თავგადასავალს გავს. მე მინდა დავიწყო იქიდან, რომ მე-19 გენიალური მე-19 საუკუნე, როდესაც მიიწურა თანამედროვეობაშივე აკაკის, ვაჟას, ილიას, იმდენი ეპიგონე გაუჩნდა, რომ საშრება გაჩნდა პროვინციულ თავდაღმართში არ გადაშვებულიყო ქართული ლიტერატურა, იმიტომ რომ ეპიგონები ძირითადად საკუთარ პოეტიკის ენაზე თარგმნიან ხოლმე ორიგინალურად. პირობით გადატანი, პირობით მნიშვნელობით, რომ ვთქვათ. და ამ დროს სწორედ გამოდის ქუთაისის გიმნაზიაში, დუღს ქუთაისში, მაშინ ესეთ სულერი ცხოვრება, ეს ახასიათებს ზოგადად ქუთაის ამ ქალაქს. კი ბატონო. აგო არტისტული. კი. ის საუკეთესო გაგებით ვამბობ ამას. არტისტული ხასიათი. და ამ დროს არსებენ ეს ახალგაზრდა ბიჭები ცისფერ ყანწებს. ცისფერ ყანწელები ხდებიან და მე გადმოდიან თბილისში, უერთდება გიორგი ლეონიძეც, მათ ყველა შეიძლება ვერ ჩამოვთვალო, მაგრამ ნუ კოლაუ ნადირაძე, ვალერიან გაფრინდაშვილი, პაოლო ტიციანი, ლეონიძე, ალი არსენიშვილი, შალვა აფხაიძე, კარმელი და ასე შემდეგ. ну ძალიან მნიშვნელოვანი გარდატეხას შეაქვთ რა ამ ლიტერატურულ ცხოვრებაში და ზოგადად ქვეყნის სულიერ ცხოვრებაში. ყველაზე ძნელს და დიდ საქმეს შეეჭიდნენ პარიზის, რა თქმა უნდა, მონაწილეობს ამ ყველაფერში. იმიტომ რომ გავლენა მოახდინა რამოდენიმე პიროვნება მას. კი და ლუვრის სახელოვნებო ცენტრში მიიღო განათლება, გააგრძელა ბოდიში განათლების მიღება. ინდრო ქუთაისის გიმნაზია ძალიან მაგარი სასწავლო კერა იყო მაშინ, საგანმანათლებლო. თუმცა იქ ფერწერა სწავლობდა, ხო? მგონი იქ ფერწერა. შესანიშნავად ხატავდა პაოლო. ძალიან მრავალხრივი მოღვაწეა იცით, ეხლა ეს კოტე მარჯანიშვილთან ერთად მაგალითად თეატრის აღორძინებაში და ჩამოყალიბებაშიც ეს ესთეტიკა მან განსაზღვრა ჩემის აზრით. აი უფრო მოძღვარის ტიპი იკვეთება გრიგოლ რობაქიძემ ცისფერ ყანწელებში, მაგრამ ჩემის აზრით, ჩემი პირადი მოსაზრებით უფრო მანერულია მაინც და აი ეს მაესტროს ესთეტიკა, რომელიც შეაქვს ცისფერ ყანწელებში, ეს არის პავლო. ჩემი თვალსაჩინიდან ეს ასე ჩანს და დანარჩენი საკამათოდ არ ვამბობ. და აი ეს უნიშნელოვანეს საქმე, რომელიც პავლომ თავის მეგობრებთან ერთად მოახდინა, ეს იყო, რომ ქართული ლიტერატურული კალენდარი გაუსწორეს ევროპულ კალენდარს. ტრუქშიათ შეიძლება ცდომილებაში იყოს, ის კონტაქტები ისეთი არ იყოს. ენთუზიაზმი იყო ძალიან დიდი, ძალიან დიდი და მოწადინება ხალისი, იმიტომ რომ ნიჭერება მოძდევს ამ ყველაფერს და ადვილად გაართვეს თავი რა, აი ურთულეს საქმეს. ძალიან ეს საერთოდ სახელოვნებო სამყაროს თვისებაა, როცა ადვილად არტმა ურთულეს რაღაცას თავს, როცა გეადვილება ურთულესი რა. და აი ამ ბიჭებს ნამდვილად ეს შესანიშნავ გამოცემები, მეოცნებენი ამორები, ცისფერი ყანწები, ბახტრიონი, რომელსაც მე გიორგი ლეონიძე რედაქტორობს.
Ოქროს ვერძი იყო პირველი, როგორც ვიცი, პაულოსი. კი, კი, ოქროს ვერძი იყო პატრონი. პაულოს რედაქტორობის გონი ეგრე იყო. ხო და რაღაც ცოტა ხანი იარსა. აქ მე ხო ეს ურთიერთობა ხატრებთან, ლადო გუდიაშვილმა შესანიშნავმა ხატვარმა მოხატა ხო უქიმერიონი აქ რუსთაველის თეატრის პრევანდელი კაფე, სადაც იკრიბებოდა ეს ხალხი. ქოიქ ხატრებს ხო ლურის სახელოვნებო ცენტრში დავით კაკაბაძე, ელენე ახულედიანი, ლადო გუდიაშვილი. აი ქიმერიონი ახსენე. ქიმერიონი ახსენე და აი 21 წლის მერე ეს ბოჰემური ცხოვრება მათი, აი როგორ შეიცვალა და ამოტრიალა. 21 წლის მერე აი ეს ენთუზიაზმი განგმირა რა პირდაპირ. 1934 წელმა, რომელიც საბედისწერო აღმოჩნდა ქართული საზოგადოებისთვის, სადაც მასიური განადგურება დაიწყეს ქართული არისტოკრატიის. და სხვა შორის თვითონ პავლოს ღვიძლი ძმაც, რომელსაც ჭუნიას ეძახდნენ და მგონი თუ არ ვწდები ვასილი ერქვა, სწორედ ამ რეპრესიებს, 24 წლის რეპრესიებს შეეწირა, როდესაც ჩორაპანში ვაგონებში ჩაცხრილებს მთელი დასავლეთ საქართველოს არისტოკრატია. ნუ ეს იყო მახვილი ახლა, რა თქმა უნდა, მაშინ არისტოკრატია იყო, მტრის ხატი დახატა საბჭოთა ხელისუფლებამ, რომელსაც სასტიკად გაუსწორდა. სასტიკად გაუსწორდა და ეს უკვე გება სტალინის და ბერიას ეპოქა. უინსტონ ჩერჩილმა ითქვა, რომ სტალინი სახით საბჭოთა ხელისუფლებას ხელმძღვანელობდა გენიოსი, რომელმაც ჩაიბარა ხელკომბლიანი რუსეთი და ატომის შერაღებით დატოვა. შეიძლება ეს მართლაც ასეც იყოს, მაგრამ ამის პარალელურად სტალინმა ისიც მოახერხა, რომ მან ჩაიბარა ახმატოვას ბლოკის პასტერნაკის და მანდელშტამის რუსეთი და პავლიკ მოროზოვის რუსეთი დატოვა, რომლის ეს იყო პერსონაჟი, რომელიც იყო სამაგალითო მისაბაძი, რომელსაც საკუთარი მშობლები დააბეზღა და გაანადგურებინა. აი და შეიძლება დღევანდელი ტრაგიკული სიტუაცია, რაც ხდება, შეიძლება ამანაც გამოიწვია, რომ როდესაც ესე უპირისპირდება ხელისუფლება ქვეყნის მოაზროვნე ნაწილს, კულტურის მატარებელ ნაწილს, ეს უკვალოდ არ ჩაივლის. ეს უკვალოდ არ ჩაივლის. სამწუხარო შედეგებს ტოვებს, ძალიან სამწუხაროს. მერე უკვე 37 წელი მოდის, როცა უკვე სახელოვნებო სამყაროსთვის განსაკუთრებით მოიცალეს. თუმცა მანამდე თითქოს რაღაც ახეს ადიდეს, რაღაც ვარსკვლავები უწოდეს, თითქოს ასპარეზიც მიცეს და ასპარეზი მისცეს უფრო თავიანთ მხარდამჭერ წარმომადგენლებს. თუმცა პაულოც დააჯილდოვა სტალინმა პირადად წითელი ორდენით იმ დიდ შეკრებაზე, სადაც პოეტები იყვნენ შეკრებილი მთელი სახელოვნებო წრე და ნუ ეტაპებად გაყო. ხა ეს ხალხი მაშინ აპირებდა წასვლას. გიორგი მაზნიაშვილის მოგონებებში არის, რომ ზურჩევს, რომ არ წახვიდეთ, არ მიატოვოთ ქვეყანა. და თვითონ მაზნიაშვილიც არ წავიდა სხვადასხვა. და მე აქ ბრძოლებში მიიღო მონაწილეობა, მაგრამ მაინც მიაკითხეს და დახვრიტეს. ისიც რეპრესიებს შეეწირა. ერთი სიტყვით, რა ვიცი, მე იყო ეს პავლოს ტრაგიკული აღსასრული, მისი ბედი ეს წარიმართა. შესანიშნავი მისი შემოქმედება ძალიან ადრეულ ეტაპზე გაჩერდა. სიმწიფეში გადავიდა, სიბრძნეში, როდესაც უნდა გადასულიყო ეს ელვარე ტალანტი. ხაც 50 წლისაც არის. არისო. მე მგონი თუ სწორად მახსოვს, აი 53, 50 ესეთ უნდა ყოფილიყო. რა მიიყვანა თქვენი აზრით ამ გადაწყვეტილებამდე თავის მოკლის გადაწყვეტილებამდე? ამას აქვს ერთადერთი არ ახსნაც არ ეხმის ფაქტია, ეს ამას არ უნდა დიდი ღირსება. ღირსება, კი. მე მაქვს ურთიერთობა ძალიან, რაც დავიბადე იმის მერე მის ოჯახთან. დიახ. მეგობრობა მაკავშირებს. და ბევრი რაღაცები მომისმენია ოჯახში. რაც შემორჩა ოჯახურ გადმოცემას და რა ვთქვა, შეიძლება მასიურ პრესის კითხვებს და მაყურებელს. მე როგორც მახსოვს, მასთან მივიდნენ მისი ძმა და კოლაუ. მიხეილი. არ მახსოვს კოლაუ. კოლაუ საერთოდ ისე უერდგულა, როგორც რაღაც სამაგალითოდ უერდგულა მის ხსოვნასაც მე, მაგრამ მარტო ეგ საფავებაზე ხო? წინაღამეს რომ მივიდნენ, იქ აღარ მახსოვს ვინ იყო მისი ძმა, არ მახსოვს რომ მიხეილი იყო. და კოლაუ იყო, მე მახსოვს ეს არა მავსაწყვეები, ეგ ჩმეც ნიჟარაძეების კარგი. ხო. და იქ უთხრა რომ
ლავრენტი ბერია ტიციანის თავს მთხოვს, ანუ ტიციანის დაგმობას. ტიციანის თავს მთხოვს, ესე უთხრა. ხო. Ну ეს რა თქმა უნდა არ შედგა, არ დაგმობ. ტიციანი და დაგმობის ნაცვლად, მეგობრის დაგმობის ნაცვლად დაწერა წერილები შვილისადმი. ხო, შეიძლება ეს წერილი შვილისადმი ძალიან საინტერესოა. მეუღლისადმი. და ძმას გაუგზავნა წერილი. აი ესე თარიღულად დასრულდა ეს ყველაფერი. აქ მე მინდა აღნიშნო ერთი რამ, რომ სხვა შორის მინდა რომ თქვა, რომ ტიციანიც ესევე გამოეხმოდიში, როგორ ავთქვა, გამოხმაურება არ არის ეს ექო დავარქვა. როცა ტიციანს მოთხოვეს პავლოს დაგმობა, მანაც იგივე ღირსებით პატარა მეგობრის ხსოვნა. და სპარსელის ეს ლეგენდაში გადაზრდილი უკვე მათი ურთიერთობა აი რაღაცა წარმოუდგენელი მეგობრობა ქონდა. ხო, აი წარმოუდგენელი. შეიძლება რაღაც ქალაქს ბრენდად გამოადგეს რა. და ავთანდილს ეძახდნენ, ვიცი პავლოს. აქვე მინდა აუცილებლად აღვნიშნო მიხეილ ჯავახიშვილის როლი, რომელიც არ უერთდება პავლოს თვითმკვლელობის შემდეგ. არის რომ ეს აი მოინათლა როგორც ანტისაბჭოური პროვოკაცია, რომელსაც მასიურად უერთდებოდნენ წერილები და არ უერთდება მიხეილ ჯავახიშვილი. თუ სწორად მახსოვს, ეხა ვერ დავიჩემე, პავლო ივლისში დაასრულა თავის წუთის ოპერა და აგვისტოში უკვე მიხეილ ჯავახიშვილი დახვრიტეს. ქართული პროზის თვისების, ღირსების, სიდიადის გამსაზღვრელი მიხეილ ჯავახიშვილი. რაც ისეთ ის გამაქვს მის პროზაზე განსაკუთრებული დამოკიდებულება, როგორც აი ქართული ხუროთმოძღვრება ძველი. არის მართლმადიდებლობაში განსხვავებით აი პროტესტანტიზმში ის გრანდიოზულობა უფრო ჩემში იწვევს, როგორც აი ღმერთის პატივის ცემას და მართლმადიდებლობას აქ ღმერთის თაყვანის ცემის განცდა. ამარ ჩვენ ხუროთმოძღვრებას, ჩვენ არქიტექტურას, სისადავის სიდიადე რო იკვეთება. სისადავეში რო იკვეთება სიდიადე და ესეთია მიხეილ ჯავახიშვილის პროზა. არანაირი მანერული არა, სისადავის სიდიადე, რამაც ან განსაზღვრა ჩემი საზრით ქართული პროზის ბედი და დიდება. და სხვადასხვა აქვე მინდა გავძინო, როდესაც ესეთი ტრაგიკული ბედი დასრულებს პოეტი ცხოვრებას, რომ ღირსების გამო სიცოცხლეს ისწრაფავს. მერე მისი შემოქმედების კვლევა, რა თქმა უნდა, გრძელდება და უნდა გაგრძელდეს კიდეც და მისი ბიოგრაფიაც უნდა უფრო დეტალურად გამოიკვეთოს და უფრო მკაფიო გახდეს. და საერთოდ მეცნიერება ისიც მესმის, რომ ვერიტანს სენტიმენტს, ემოციებს, მეცნიერება მაინც უფრო კვლევითი და მშრალი სამყაროა. მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველას მეტი სიფაქიზე ვგმართებს ამ დროს. როდესაც ისეთ შემოქმედს ეხება საქმე, რომელიც ღირსებას უფრო მაღლა აყენებს, ვიდრე სიცოცხლეს. და ჩვენ დაუნებურად არ უნდა შევეხოთ მის ღირსებას. ხტებით რაზეც საუბრობ. ხო, ამ გზაზე მე მინდა რომ მადლობა უთხრა ჩემთვის ძალზე პატივსაცემ ლიტერატორს, კრიტიკოს, წერალს ლევან ბრეგაძეს, რომელმაც თავისი ჩვეული სიმაღლიდან დაინახა ყველაფერი. როგორც ლიტერატურული, როგორც პროფესიული ღირსებით, ისე პიროვნული ღირსებით გადმოხედა ამ ყველაფერს. აი ხო, სწორად თქვი, მეცნიერება თქვა სხვა კუთხეა, მაგრამ აი მსგავსი მაგალითებიდან რაც ჩვენ გვქონდა, აი ხა სხვა ჭრილში უცებ მინდა ესეთი რამე კითხო, არის თუ არა დღეს ის საზოგადოება ქართული, რომელიც აი ამ ღირსებისდან, აი ამ ცხოვრების წესიდან, აი იქიდან, რასაც ზაზეც შეხლა შენ ლაპარაკობ, რაღაცა გაიგო და შეითვისა. რა თქმა უნდა არის. როგორც მეორე მხრიდანაც ითვისებენ, თვისებებს ისე აქ ამ წიაღიდანაც. როგორც სხვერპლის, როგორც ჯალათებიდან ითვისებენ სამწუხაროდ, დაგრძელებენ, ეს გზაც გრძელდება. კეთილისა და ბოროტის ბრძოლა ხო არასოდეს არ მთავრდება, ეს არ არის სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ, არ ვიცი, მაგრამ ერთჯერადი აქტი ნამდვილად არ არის. გრძელდება იმ ხალხის გაღიზიანება, რომელიც მოაქვს შურს,
ასეთი ელვარ მითუმეტეს ესეთი ულამაზესი უნიჭერესი კაცის მიმართ როგორც არის პავლოეშვილი მისი გახსნილობა მისი ურთიერთობა მისი სტუმრიანობა აგნებოდ მისი მასპინძლობა სამაგალითო და ბოლოს ჩაკეტეს ჩაკეტილი იყო ბოლოს ისე იყო ამასაც ემემკვიდრება ეგ არის ჩვენი არჩევანი შენ რომელს ემემკვიდრები არ არის გადამწყვეტი გენეტიკური კავშირი წინაპართან სულიერი კავშირი ისევე მნიშვნელოვანია ვის ემემკვიდრები შენ ჯალათს თუ მსხვერპლს სულ შეიძლება უნდა აღნიშნოთ რომ წერილთა სახლში როცა ეს ფაქტი მოხდა მაშინ ხდომა მიდიოდა და როცა წყალებში როცა იქაურობა გაასუფთავესო მაგრამ მე გაგაზელდა ეს ხდომა და ვითომ არაფერი არ მომხდარა ძალიან ბევრი ვერსია და სამწუხაროდ არის რომ აი ეს ბევრი ადამიანი რომელიც ამ ხმაურზე შეცვივდა ამ ოთახში ისეთი არაადეკვატური რეაქციები იყო რომელზეც საერთულია საუბარი დიდი იყო დიდი იყო რა თქმა უნდა რეპრესიების მასშტაბი დიდი იყო შიში ყველაფერი ადამიანური ვუთანაგრძნობ ყველას ვინც იმ პერიოდში ცხოვრობდა მე არ ვარ ხოლმე მომხრე რო ვთქვა ვინმე სიფრთხილე დავგმო მე და მე შემიძლია რომ გამოვარჩიო გმირები იქიდან და მათ უთხრა მოუძებნო მადლიერების და ახტაცების სიტყვები ეძებო მათ ან მომეწონა სწორედ დღეს უსმინე გმირობა ეს არის ანომალია და ჩვენ სწორედ ამიტომ ვეთაყვანებით გმირებსო, იმიტომ რომ აი ის რომ შეგიძლია შენი სიცოცხლე, შენი კეთილ კე, ну, რა ქვია, ოჯახის და გარემოსთვის კარგად. ყველაფერი დათმო იმისათვის, რომ შენ ამაზე მაღლა დადგე, ну, ეს არის და ისა სიმბოლოდ, როცა ადამიანს ადამიანისთვის სიცოცხლეს არანაირ ფასი აღარა ღირსების გარეშე დარჩენილ სიცოცხლეს. ასეთ ხალხის ბიოგრაფიას რაც უფრო ღირსეული ხალხი მოეკიდება ჯობია. სხვათა შორის აი წერილზე რაც ვახსენეთ ერთ წერილი იყო მე როგორც ვიცი ბერიას მიწერა რომ ძალიან გთხოვ ჩემ ოჯახს მე აი ეს სიცოცხლეს ესე დავამთავრებო და ჩემ ოჯახს არ შეეხო და შვილს უთხრა რომ გავაწლებიო მაშინ 6 7 წლის იყო მომენტ გოგონა და გავაწლებიო და ალბათ 13-14-ის მაშინ რაღაცა და გავაწლებიო და მიხვდებიო შენ ჩემ გადაწყვეტილებას იმიტომ რომ სავარაუდოდ ისეთი მოხდებოდა ხო ეს არის შვილის სამი მიწერილი და ისე ისეთი მოხდებოდა რომ ალბათ თელ ოჯახს გადაედებოდა ეს რაღაცა თუმცა სოლიდან გააკეთა ეს დიდი მიმოწერა მისი თავისი შემოქმედების ხელნაწერებიც როგორც ვიცი მე ოჯახიდან რამდენიმე დღით ადრე როცა ეს გადაწყვეტილება მეიღო მოაწესრიგა ქაოტური თავისი სამყარო უცოდ რაღაც წესრიგს მოიყვანა მაგრამ რომ მოვიდნენ უკვე ჩხრეკაზე უკვე თვითყველობის მე 3 თუ 4 ჩემოდანი და ხელნაწერებისა და იმის წაიღეს და არ ვიცი შეიძლება მოდილიანის წერილიც იყოს შეიძლება რა თქმა უნდა ურთიერთობაც ჰქონდა ამ ადამიანებთან ხოლმე ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო. მოგეხსენებათ პატივცებულო რომ თქვენთან შემიძლია დაუსრულებლად საუბარი და თქვენი მოსვენა. აუცილებლად დაგჭირდებით ეჭვიც არ მეპარება. უღრმესი მადლობა და თუ კიდევ ერთხელ მართლა ამ არაჩვეულებრივი წარმოუდგენლად მნიშვნელოვანი ადამიანის გახსენებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. ერთია შემოქმედება რომელიც დარჩა და დათოს თქმის არ იყოს დიდი შანსია რომ ბევრი რამე არ შემოერთა სწორედ იმ ჩხრეკის გამო ან ბევრი რამე თვითონაც გაანადგურა იმიტომ რომ მის შვილს და ოჯახს პრობლემა არ შექმნოდა მაგრამ კიდევ ერთია ის რაღაცა ღირსება ის ადამიანური სხვათა შორის აი შვილებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო მოგეხსენება თვითკვლელობა რამხელა ცოდვა ხო ჩვენთვის მართლმადიდებლებისთვის და დიდი მეცადინეობით ჩვენმა უწმინდესმა მას სიტყვა შეუმდო ეს ცოდვა და დღეს უკვე პაულოს მოხსენიება ხდება და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ მართლა მიზეზი თვითმკვლელობისა იყო ძალიან მაღალი. რაღაცა ჭირს. ხო, ჭირს. ოჯახის და ღირსების და მეგობრების გიორგი აქ ძალიან ბევრი კომპონენტი იყო ერთად. ძალიან რთულია ეხლა სხვა თემაზე გადასვლა. წარმოიდგინე ცხოვრება იმ დროში რა იყო, როცა რამდენად შემზარავი იყო იმ დროში ცხოვრება და ეს რეპრესია რაც ხდებოდა. ნამდვილად, ნამდვილად.